שני צחודבא שני תבי אמצמטה תולי ארמה חוצבא רום שמחתם חוצבא צמסת עוצים עוצנה עונדה არ ვიცი ჩემს დღევანდელ გმირს პანთეონში რამდენად დაგრძალავენ, მაგრამ ფაქტია, თავად აქვს სურვილი საკუთარი პანთეონი გააკეთოს. ეს ხუმრობით. მაგრამ მისი გამონათქვამების მეშვეობით ყოველთვის ყურადღების ცენტრშია. სამწუხაროდ ბულინგის მსხვერპლი იყო და მძიმედ გადაიტანა. პროფესიით მსახიობია, მაგრამ ყველა რეალიტი შოუს მეშვეობით გაიცნო. ნატა გულიაშვილი. ეთილი იყოს ჩემი ფეხი შენ ახალ სტუდიაში. იმედი მაქვს დიეტაზე არ ხარ, იმიტომ რომ სანდომის ამ უკბილესი და უგემრიელესი პროდუქციით უნდა გაგიმასპინძლე. მე ყოველ შესონებაზე მივირთმევ, ასე რომ მიირთე შენს. მოგეწონება. კი, აუცილებლად, ეს ლახათ ხუხუმი ძალიან მიიყვა. კი, აი, ზუსტად მაგაზე ვგიჟდები. მე მაინტერესებს, იცი რა, შენი გამოთქმები ყოველთვის განხილვის ეპიცენტრში, ამ სპეციალურად იგონებ, ფიქრობ ამაზე, თუ როგორ ახერხებ? რაღაცა ისე დაემთხვა, რომ რაღაცას რო ვიტყვი, ნუ მეორე დღეს ყველა ჟურნალში, ყველა ნიუსში, ყველა რა გიკვირს, ნატა, ეხლა პანთეონის თემა რო გავიგე, ცოტა გამიკვირდა და ვუყურებდი ეკრანს, ანუ ამას მართლა ამბობს თუ იგონებს მეთქი? აი, რამდენი წელი გავიდა. შენ გინდა საკუთარი პანთეონის გახსნა? ხარ თუ არა ღირსი, რომ დაგასაფლავო პანთეონში და ეს რომელი პანთეონი, დიდუბის, მთაწმინდის თუ მახათასთანაზე თანამშრომლობს? ალბათ ვარ ღირსი, იმიტომ რომ პირველი ბოლო პირველი რეალიტი შოუს მონაწილეა. მე გავხსენე რეალიტი შოუები. და მე ვისურვებდი, რომ აი ეს ძალკე პანთეონი გაკეთდეს. და იქ დაიკრძალონ ეს აი ეხლა დელი, ესე იგი ცნობილი ხალხი, პოეტები, მწერლები, ვინც გარდაიცვლებიან, უკვე იქ რა დაასაფლავონ. ესე იგი, რამდენი წელი გავიდა ამ ვიდეოდან და დღემდე, აი ესე მაჩერებენ ქუჩაში და ნატა, აი მართლა გინდა რომ შენი საკუთარი პანთეონი გახსნა და ყოველს უხსნი რომ ხალხნო, მე კი არ მინდა, თქვენ უნდა გაგიხსნათ, თქონდა. მე 100 წლის მერე თუ გადაწყვიტა. ვის უხსნი? ესე იგი, ვის უხსნი შორენა და ვინც ამას იმსახურებს? ხო, ვინც ამას იმსახურებს? და ვინ იმსახურებს? რამდენი რეჟისორები, მსახიობები, მომღერლები, რა ვიცი, დამსახურებული ხალხი ყავს, ვინც ძიმ ადამიანებს იქნება თავიანთ ცოლებთან, დედებთან, მამებთან უნდა დაკრძალვა. აა და იმათთან ერთად დაკრძალავთ, არ არის პრობლემა. ხა ჩო ხო, ახალ პანთეონს ხსნით, სადაც დიდი ტერიტორია გვექნება. ამას ახლა სერიოზულად მეუბნები? მართლა სერიოზულად გეუბნები, იმიტომ რომ მერიიდან დამირეკეს და მართლა მითხრეს, რომ შემომეტანა და შემეტანა პროექტი. და მინდა ვთქვა, რომ როდესაც ეს ამბები იყო? მაშინაც დამირეკეს და ეხლაც დამირეკეს რამოდენიმე თვის წინ. ხო და ეხლა ვაპირებ, რომ კიდე მაშინაც შევიტანე, მაგრამ ეხლა რაღაცა უფრო სხვანაირი პროექტი შემაქვს, სადაც შენც მოხვდები ურვა. რამოდენიმე წელი არა, მაგრამ ნუ ერთ 70 წელში. არ მინდა იყოს თავ შევიკავებ. იცი რა მაინტერესებს? შენ შენი თავისთვის გამოყოფ ნაწილს შენ პანთეონში? ნუ მე არ გამოყოფ, მართლა არ გამოყოფ, მაგრამ თუ ნუ ხალხი გადაწყვიტავს, მე რა გამოყოფ? ნუ გამომიყონ. შენ თქვი რომ მეც იქ ვიქნები სიამოვნები თუ აბა რა? მართლა ვიხუმრეთ, აი მართლა ვიხუმრეთ იმ წუთას. თუმცა ხა საზოგადოება მეს სერიოზულად მიიღო. ბევრმა ძალიან სერიოზულად მიიღო. ეს სპონტანურად გამოდის. აი მაგალითად მე ვუყურე რაღაც ვიდეოს, მოდის ჟურნალისტი და ნატა, მოდი შპაკაცი ჩასჯექი და შენ უცბად იქვე, ანუ ამას ხო ბევრი არ გააკეთებს. აი ეგეც იყო ძალიან სპონტანურად. აი მართლა არ ველოდებოდი და რაღაც აი ნატა, აი თუ შეგიძლია, ჩვენ ვიცით რომ შენ შპაკაცი ჭდები და აი შეგიძლია და აი რაღაც დავტრიალდი და ჩავჭდები შპაკაცი. შენ გეცო მოკლე კაბა. აი რატომ უნდა ჩაჭდე შპაკაცი? მაგრამ იცი რა, მე მახსოვს რომ არაფერი არ გამომიჩნდა. არა, გამოჩენით არ გამოგიჩნდა, მაგრამ ალბათ იმედი მინდა რომ აი ხალხი რაღაცაზე ალაპარაკო, შენ სირკულე. არა, არა, საერთოდ არ მინდა. უბრალოდ ვარ საერთოდ
ძალიან აზარტული ვარ, ოღონდ თუ თამაშების მიმართ კი არა, აი რაღაცა სხვადასხვა რაღაცების მიმართ და მიყვარს ესეთი სპონტანური რაღაცა. ხალხი როცა შენზე ლაპარაკობს. არა მარტო ხალხი რო ჩემზე ლაპარაკობს, უბრალოდ იმ მომენტში რაღაცა მომეწონა, რომ რაღაცა აი კარგი რაღაც ის იყო, რომ აი ჩვენ ვიცით, რომ შენ შპაგაჩი ჩდები და აი თუ შეგიძლია და რაღაცა მეც რაღაცა დავტრიალდი და ჩავჯექი შპაგაჩი. კარგი, შენი გამონათქვამების გამო ხშირად ხდები ბულინგის მსხვერპლი. კი. მიეჩვიე ამას? თავიდან მქონდა რომ აი ძალიან განვიცდიდი, ყოველ კომენტარს კითხულობდი და ნუ რაღაც ზოგს პასუხობდი და იცით რა და ეხლა მივხვდი რომ არავის არ უნდა უპასუხო, იმიტომ რომ ისინი შენით იკვებებიან, სიამოვნებთ რეალურად ხალხს სიამოვნებს. რატომ აძლევ საკვებს, საბაბს? ასე ხარ, რატომ არ ფიქრობ? ანუ ერთხელ მოგივიდა ასეთი რამ, მეორე ცოტა რატომ არ დაფიქრდი? იმიტომ რეალურად ხო, შენ ეს ძალიან მძიმე დეპრესიაში გაგდებს, ხო? კი. და ქონდა ასეთი მძიმე დეპრესია შენ? კი, იყო პერიოდი, რომელიც ნუ ერთ-ერთმა პროექტმა ძალიან ეს მოყვა შენ სეკვას. ხო. აი რატო დათანხმდე? რატო გადადგი ეს ნაბიჯი? არ მოიგინე, სულ სხვანაირი სიტუაცია იყო. მიმიყვანეს ტელევიზიაში. არ დავასახელებ იმ ტელევიზიას, რომელი პროექტი იყო, ალბათ ყველამ ხალხმა ყველამ კარგად იცის. კოლეგები არიან და არ ხო, რა თქმა უნდა და შენ რატო კოლეგიარობას დავიცავდა? იმიტომ რომ მითხრეს, რომ იქ მოცეკვავი არავინ არ იქნებოდა. იქნებოდნენ მარტო ესე იგი, სხვადასხვა პროფესიის ხალხი, ვიღაცა იყო ექიმი, ვითომ ვიღაცა ერთი ყავსო ჟურნალისტიო, შენო მსახიობი იქნებიო. ვიღაც ეს პროექტი იყო ცეკვაზე. ხო, როგორ არ იქნებოდნენ მოცეკვავები? და ხო და წარმოიდგინე ხო, რომ ხალხმა, მთავარმა პროდიუსერმა ამიხსნა და ვინც მიმიყვანა იმ ადამიანმა, რომელსაც ზუსტად 15 წელია ვიცნობ და ჩემს ბოლოს სამსახურში ჩემთან ერთად მუშაობდა. ხო, მაგრამ შეხო ქონია ტელევიზიასთან შეხება. ხო, შორენა, მაგრამ ალბათ ჩემი ერთი ძალიან დიდი მინუსი ის არის, რომ ძალიან მიმდობი ვარ. აი ყველას ვენდობი, არ ვიცი, ხა ძალიან ახლობელმა მიგიყვანოს ტელევიზიაში გაგაცნოს მთავარი პროდიუსერი და გითხრას. ნატა, უნდა ვენდო და ვიცეკო? მე არ ვიცი ცეკვა. ხო, მე ცოტხარი, მე არ ვიცი ცეკვა. მე არ ვარ მოცეკვავი, მე ვარ მსახიობი და მითხრეს, რომ მსახიობი მარტო იქნები შენ. ერთი იქნება ექიმი, ერთი იქნება ჟურნალისტი, ერთი იქნება ინჟინერი. სულო 10 მონაწილე ხართო და მარტო შენ ხარ მსახიობიო. ცეკვაზე დადიოდი როდის? ნუ ადრე, ეხლა თეატრალურში დავდიოდი, ნუ ბალეტზე დავდიოდი მანამდე, მე ანიმაციაში როცა მუშაობდი, იქ ქონდა რაღაცა კომედი შოუ და რაღაცა სხვადასხვა სპექტაკლები და იქ მონაწილეობდი 7 წელი. და არასდროს არ გამოვალ ეკრანზე საცეკვაოდ, მიუხედავად იმისა, რომ მიწეული ვიყავი სხვადასხვა პროექტებში. იმიტომ რომ ვთვლი რომ არ ვარ პროფესიონალი. რატომ დათანხმდი ასეთ? შორენა, იმიტომ რომ შენ მოგეწონა როცა ნახე ეს ჩანაწერი? არ მომეწონა, მაგრამ ეს იმდენად სხვანაირად გადაიღეს, აი მართლა იმდენად სხვანაირად გადაიღეს. იმდენად ცუდი კადრები აჩვენეს ეს რაღაცა ქვევიდან, ზევიდან, იმდენად ბულინგის ხერპლი აღმოჩნდი. ესე იგი, ერთი დღე გათენდა და რეალურად იმ დღეს ჩემ ცხოვრებაში დაღამდა. აი დაღამდა და 2 წლის მერე გათენდა. წარმოიდგინე, აი ღმერთს, აი ღმერთს ფიცა ვარ, просто ყველაფერს ფიცა ვარ. ესეთი სიმწარე მე როგორც იმ პერიოდში გავიარე, არასოდეს არ გამივიდა და თან ზუსტად მაგ პერიოდში რამოდენიმე თვის წინ გარდაიცვალა мама ჩემი და აი მეგონა რომ აი სამყარო ჩემთვის დასრულდა. აი არ ვიცი, აი ვთვლი რომ ყველაზე რთული პერიოდი მქონდა და აი ღმერთს ვევედრებოდი, რომ აი წარმოიდგინე, ირგვლივ რო არაფერი არ გესმის და ღმერთს ვევედრებოდი, ოღონდ გადამარჩინეთქო. და რის გამო, რომ რაღაც ცეკვის გამო და ეს ხალხი რომ გაბულინგებს ყოველ წუთა შენ ვიდეოს რო აზიარებენ და რაღაცა დამცინავ კომენტარებს გიწერენ. არ ვიცი, აი ვერ აგიხსნა და მათალია რომ თავის მოკლასა და ხო, ორჯერ ვინ გადაგართულად ვიყავი დედაჩემმა. მაგ პერიოდში ვიყავი დედაჩემთან, გადმოვედი და იმდენად ცუდად ვიყავი, რომ აი 24 საათი ვიწექი ლოგინში და არ დგებოდი. დღე იყო, ღამე იყო, თუ რა იყო, არ ვიცოდი და მე რამ გამომგიყვანა მდგომარეობით? დრომ და დედაჩემი დამიჩნდა და მითხრა რომ აი ეხლა შენ რო რამე მოგივიდესო, აი რას უშვებიო, მე რას მიშვებიო და ბავშვს რას უშვებიო, აი რას ვის უტოვებო? მართალია. 4 წელი გავიდა, აი დღეს უკვე 4 წელზე მეტია გასული. და ამ თემაზე როცა მესაუბრებენ, აი ავტომატურად წერი ვარ, იმიტომ რომ იმდენად ჩემში არის შინაგანად, გონებაში და გულში და ყველაფერში, რომ
ამ პროექტს რო ახსენებენ, მე ძალიან ცუდად ხდები. რამე თუ ოდესმე მიშველის, არ ვიცი. თქმარი. მიგატოვა ამის შემდეგ. ხო, მქონდა ძალიან ძალიან სერიოზული პრობლემები, აი 24 საათი მეუბნებოდა რომ აი რატო წახვედი და რატო წახვედი და აი მე ხო შენ გითხარი რომ არ წახვედი და აი რატო გააკეთე და აი მე ამანეც ისე იმოქმედა ღმერთო ეს არ ვიცი უბრალოდ ვერ არის მეუღლემ გითხრა ხო რომ ამ პროექტში არ წახვედი და შენ ჩუმად გახვედი ხო იცი რა იყო როცა შემომთავაზეს ამ პროექტში მე ვუთხარი არ იყო საქართველოში და დავურეკე და ვუთხარი რომ ესე ესე თქო შემომთავაზეს თქო და მითხრა რომ გთხოვ არ გახვიდეო არ გინდა რატო არ დაუჯერე და მე იცი როგორ დაუკონკრეტე რომ აი მითხრეს რომ ფინალში გამიყვანენ და მოცეკვავე იქ არავინ არ არის არ მინდა ხალხს აი გონოს რომ ისეთი ამბიციური ვარ აი ეს გავასკდი და ნუ აი ეხლა უნდა ვიცეკო მეთქი არიყო ეგრე მაგრამ მითხრეს რომ ნატა შენ გჭირდები შენ ხარ ცნობადი სახე ფინალში გაგიყვანთ სამეულში გაგიყვანთ იცი რა არის როდესაც შენი მამაკაცი გეუბნება რომ ნატა არ მინდა აქ წახვიდე ეს გააკეთე შენ სასტორზე დააყენე შენი ოჯახი ფაქტიურად ხო? ხო, რეალურად დავაყენე სასტორზე და ეხო ძავნანობ შორენ. აი მართლავნანობ, აი რომ მკითხონ, რას ამოჭრიდი შენ ცხოვრებიდან, აი ვიტყვი რომ ამ პერიოდს სრულად ამოჭრიდი, იმიტომ რომ იმხელა დარტყმა მომაყენა, იმხელა ზიანი მომაყენა, რომ აი სრულად ამოჭრიდი. ამის შემდეგ თქვენ დაშორდით, ხო? საბოლოო წლებია უკვე ცალ-ცალკე ცხოვრობთ. ხო, ამის მერე ნუ დავშორდით. Ну, მერე იყო იქ რაღაცა. რაღაცა იყო შერიკების ცდელობა, რაღაც რაღაცა. მაგრამ გეწინა რომ საჭირო დროს არ დაგიდგა გვერდზე. ხო, იცი როგორი რთული არის, რომ აი მომენტში რო გჭირდება შველა და აი ორი სიტყვის თქმა, რომ ნატა კარგი არაუშავს და მოდი დავივიწყოთ და კარგი რაც იყო, იყო. უბრალოდ ის იმდენად ნაწყენი იყო ჩემზე, იმას სხვა რაღაცა გაუტყო. ეწყინა, იმიტომ რომ მთხოვა, რომ აი მოდი არ წახვედე, ძალიან გთხოვ და მე კიდე ნუ აი რაღაცა მეთქი სიურპრიზ გაუკეთებ და ნუ რა ვიცი რა მეგონა იმ მომენტში, მაგრამ ძალიან რთული აი მართლა ალალად ვამბობ, რომ ძალიან რთულია, როცა მეორე ნახევარი ყავს სრულიად განსხვავებული, ანუ ხელოვნებასთან არანაირი კონტაქტი არ აქვს. არ უყვარს როცა ეკრანზე გამოდიხარ, არ უყვარს ინტერვიუებს რო აძლევ, არ უყვარს როცა კონცერტები მიყავს, არ უყვარს პუბლიკის წინაშე რო ხარ. ძართულია და ეს რაღაცა უნდა შეუთავსო. არც იმას არ უნდა აწყინინო, არც რაღაცა შენი საქმე არ გინდა რომ დაკარგო და აი ხარ ორ ცეცხლშუა იწვი და რა გააკეთო არის. ხო, მაგრამ ნატა ნახე საქართველოა. გადახედე მამაკაცის მხრიდან, შენ ღამის კლუბში მიყავდა караოკე, ეს არ არის მამაკაცისთვის მარტივი. შენ ყოველ ღამეს ათენებდი. უამრავ მთვრალ კაცში. ხო, მაგრამ იცი რა, მაგაზე ეს არ არის სასიამოვნო კაცისთვის. რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, მაგრამ მინდა შორენა გითხრა რომ ზუსტად 3 წელი მუშაობდი და არანაირი პრეტენზია არ ქონდა, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ წავიყვანე ვანახე, სად იყო, როგორ იყო და იცი რა, არ მეუბნებოდა რომ არ იმუშაო აქ, აი მართლა არ, იმიტომ რომ იქ ბევრი ჩემი ახლობელი მუშაობდა, იქ რაღაცა ერთი ოჯახი ვიყავით, რაღაცა ყველა ძალიან მეგობრულად ვიყავით და რაღაცა სხვა სიტუაცია იყო, იცნობდა ჩემ უფროსობას რაღაც, მაგრამ ყველა კაცს და თან მითუმეტეს ქართულს. რაღაცა მაინც აქვს, რაც არ უნდა გითხრას, რომ აი კარგი მე არ ვეჭვიანობ. აი რაღაცა მომენტი აქვს, რომ აი გულახდილად ვიტყვი, რომ საერთოდ ქართულ მამაკაც არ უყვარს ქალი, რომ უფრო წინა პლანზეა. წინა პლანზე რას ნიშნავს? Ну, უფრო რო ჩანს, უფრო წარმატებული? ხო, უფრო წარმატებული და ყურადღების ცენტრში რო არის, ბევრ კაცს საერთოდ ეგ არ სიამოვნებს. შენ ისეთი ტიპი ხარ, რომ სადაც არ უნდა მოხდე, მაინც ყურადღების ცენტრში იქნები. მაშინ რატო აი ჩი ასეთი კაცი, მაშინ აგერჩია უფრო ნაკლებად პრეტენზიული. ხო და აი არ ვიცი, რაღაცა ესე მოხდა. პირველი სიყვარულია შენი? კი. აი არ ვიცი შორენ, აი როგორ მოიგო შენი გული? ორჯერ ჩამომაკითხა ანტალიაში, სადაც იმ პერიოდში მე მუშაობდი, ანიმაცია შეფ ანიმატორი ვიყავი და თან დამასახელეს ყველაზე წარმატებულ მსახიობად ნოტრდამ დე პარიში, ვითამაშა ესმერალდას როლი და ათათურქის ოქროს მედალი გამოგცეს. 10000 ლირა თურქული გამოგცეს და იქ ჩამომაკითხა თან ორჯერ. მე ჩამომაკითხა ეგვიპტეში და იცი როგორ შენი ოცნების პრინცი გახდა ხა? ხო, იცი რა, საერთოდ არ ტოვებდა მარტო. საერთოდ უყვარს რა, აი რაღაცა, აი რო აკვირდები, რა, აი შენთვის რამდენი რაღაცის გაკეთება შეუძლია მამაკაც და მე რაღაცა უფრო სხვა თვალით შევხედე, მე რაღაც იმის ბევრი პლუსები დავინახე და აი რაღაცა აი ესე. ეხლა არ გენატრება? კი. თუ ეხლა უკვე სხვადასხვა ცხოვრება აქვს.
თუ უკვე იმას სხვა ყავს? არა, სხვა არ ყავს, უბრალოდ ვიცი. მეც არავინ არ მყავს, მინდა ვთქვა. ბოლო რამდენიმე წელია შენ მეუღლეზე პასუხობ, რომ აი გაუგებრათ ვართ, აი ასე ვართ, ჯერჯერობით არ ვიცით. სიმართლე რომელია, მაგა? ანუ იქნება არ ხართ ერთად, იქნება უკვე დაშორდით და უბრალოდ არ ამბობ ამას. რა ვიცი, რატომღაც მინდა რომ ამ თემაზე არ ვისაუბრო. უფრო ხოშულიბ რაღაც დავტოვო ის. კარგი, მოისაუბრე. შენც ყველაფერს არ ამბობ ხოლმე. რა თქმა უნდა. მე და ჩემმა მეგობრებმა ჩამოვაყალიბეთ მოძრავი караოკე ბარი. აი ეს კონცერტებს მართავთ караოკეში, მღერი ვართ და მოკლედ ფანტასტიკურ დროს ვატარებთ და რა თქმა უნდა, სხვაფასად შეუძლიათ ჩვენი სერვისი გამოიწეროთ. ორები დადის რომ დალევა გიყვარს. არ ვიცი ეს караოკედან გამომდინარე თუ შენი ხასიათიდან გამომდინარე. საიდან მოვიდა ეს? იცი რა, აი მართალი გითხრა, საერთოდ არ მოყვარს დალევა. უბრალოდ ეხლა მე ხომ მაქვს ჩემი ივენთ კომპანია, ნატალი ივენთ კომპანია და ვაკეთებ სხვადასხვა გახსნებს, ბარების, რესტორნების, სასტუმროების, მაღაზიების, პრეზენტაციებს, იქ ნუ რაღაცა ტელევიზიით გადაღება, იქ რაღაცა ფურშეტი, გათამაშება რაღაც და ყოველთვის როცა მიმყავს, რაღაც აი ხალისიანად მიმყავს და რა ბევრს გონია რომ აუ ნატ დღეს რა კერქასიეძე ხარ რაღაცა გაკ დალეული, მაგრამ აი მართლა აი ღმერთის დამეფიცება. კარგი, მაშინ მითხარი შენს თამადობაზე, ვიცი რომ ხარ საოცარი თამადა. ხო, ძალიან დიდი ხანი მეგობრების წრეში ვიყავ ხოლმე თამადა და რაღაც აი ყოველ სადღეგრძელოზე რაღაცა ლექს ვამბობდი და მოიცა ყოველ სადღეგრძელოზე იცი ლექსი? Ну, დაახლოებით ხო. კარგი, მოდი, ერთი შენი გამორჩეული საყარელი ლექსი. ერთი გამორჩეული განსაკუთრებული. ნატა ეს იმიჯი ამართლებს კაცებთან. აი თქო, თქო. შენთან არ ამართლებს. შენთან არ ამართლებს. კარგი. შენ ინტერვიუებში ხშირად ამბობ, რომ გავხარ შეორენა ბეგაშვილს და ხშირად ვერევით ერთმანეთში და ქონია რაღაც კურიოზული შემთხვევაც კი. ბაკურიანში მეყავდა კონცერტი და ვიღაც ბიჭი მოდის და აი ფეხებში ჩამივარ და აი ზუსტად და ესე მეუბნება, ერთხელ შეხო მიკროფონი მიჭიროს და ერთხელში მოვიდა და ესე მკოცნი და ვერ გავარკვი, იმიტომ რომ აქამდენი ხალხი და მე ვინ არის ეს ბიჭი რა უნდა და შორენა მიყვარხარ შორენა და ხელებზე მკოცნი და იცით როგორ ვოცნებობდი თქვენ გაცნობაზე შორენა იცით რომ მეუბნები რომ ამ ბიჭი აი დედასმის ავარ შორენა არა ვარ აი მართლა არა ვარ ვაიმე სუ ტელევიზორში გიყურებთ იცით როგორ მიყვარხარ კიდე ერთ ფაქს მოგიყვები ერთ-ერთი მოკლედო მხატვარი არის ძალიან ცნობილი ქართველი მე გეტყვი ვინც არის და დამიკავშირდა ეს კაცი და მინდაო რომ ჩემი პრეზენტაცია გააკეთო, გამოფენაო და კი მეთქი ორგანიზებარ გავაკეთო და თქვენ რო იყო წამყვანი თქო და კი მეთქი როგორ არა თქო ნუ დავგეგმეთ პრეზენტაცია გავაკეთეთ, გამოფენა თავისი ჟურნალისტებით, თავისი გადაღებებით, თავისი რაღაცა კონკურსებით და რაღაცა საჩუქრებით და დამთავრდა უკვე ყველაფერი და ეს კაცი მოვიდა და ესე აიღო ჩემი ხელი და კოცნის და შორენაო მეო ძალიან ბედნიერი ვარო ძალიან ბედნიერი ვარო რომ ჩემი პრეზენტაცია შორენა ბეგაშვილმა წაიყვანაო ნატა მიხარია რომ ჩემი სახელი თულსაკეთე გადმოგირიცხავ ფულს კარგი მომიყევი პლასტიკურ ოპერაციებს საერთოდ არაფერი არ მაგაკეთებული არც კერძი არა და არც საჭდომი და ტუჩებზე ცოტა დამეტებული მაქვს მაგრამ სახელზე არაფერი აი საერთოდ აი საერთოდ არაფერი არ მაგაკეთებული გიფიქრია რომელიმე პლასტიკურ ოპერაციაზე იცი რა აი ძალიან მინდა აი სახის ჩათხელება ისე იგი რა თქმა უნდა დიეტაზე ვიყო რაც არ უნდა აი მარტო ცხალზე ვიყო ხდები ოღონდ სახე მაინც რაღაცა ფართო შეება იმიტომ რომ ალბათ ოვალის გამო და რა ვიცი მე ვიცი რომ შენ ისეთი კაი ექიმები ყავს ჯადოსნურები რომ ყველაფერს აკეთებენ და აი ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ცოტა რა ჩამიხელო. მე მინდა ტოტალ შარმაკეში გაგიშვა. იქ არიან არაჩვეულებრივი გოგოები და აი ზუსტად მაგ შენს პრობლემას ძალიან კარგად მიხედავენ. გამარჯობა. ეხლა მივდივართ ელენასთან. ელენე, რა გვინდა ჩვენ?
სახერო ცოტა დათხევდეს. მინდა შემოგთავაზოთ სახის გამათხევადი პროცედურა, რომელიც არის ლიპოსაქციის ალტერნატივა და ლოკალური ცხოველთა განსაკუთრებით კარგათვისთვის. შედეგი არის პირველ პროცედურაზე წლის საოცარი. გირჩევთ გავაკეთეთ ფიშისბალის შევზე, დავათხევოთ ოვალი და ხაბაბის მიდამო, რომ უფრო გამოვკვეთოთ ოვალის ზომი. გავაკეთეთ ამ ფილერით ამოვსებოთ წილის სახე, უფრო გამოკვეთილი იქნება ოვალი, ლოკა, ყრმალიც უფრო შეგეთყობა და ბევრად მოგეკდებათ სახით, უფრო თხელი გამოჩნდება ვიზუალურად. რა ქვია ამ პროცედურას? ლიპოლიტიკი. ნატა გავამზადეთ უკვე პროცედურისთვის, გაყოჩებულია, ვაკეთებთ დისპორტს შობზე, რომ ავწიოთ თვალი. გავხსნათ, შუბლის მიმიკა ცოტა გავთიშოთ, რომ უფრო გადაშლილი იყოს. გავაკეთოთ სკვირტოჩის ნაოჭი, ლიპოლიტიკი, პრინციპში უკვე შეგვიძლია დავიწყოთ და 20 წუთში გავამთავროთ პროცედურას. არის სრულიად უბკივნაულო. კივანატ. არა, ნამდვილად. შედეგი როდის იქნება? შედეგი იქნება უკვე სადღაც 1 კვირაში 8 დღეში, რაც შეეხება ფინალს, პირველი 30% შედეგის უკვე ვიზუალურად ჩანს. რადგან ნატას ძალიან უნდა შუბლი რომ უფრო აწეულიყო, გადავწყვიტეთ რომ გავუკეთოთ დისპორტი, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო პრეპარატი საქართველოს ბაზარზე. ყველაზე სუფთა ბოტულინო ტოქსინია, რომელიც არანაირ გართულებას არ იწვევს და იწვევა ყველაზე ხანგრძლივ შედეგს. შავიგაცია ხო? ნუ რაღაცა ძირითადად ხო, სულ შავი. მაცი დედა ჩემ მეუბნება რომ შვილოს სუშავებს, ნუ ყიდულობ, არ გინდა. რატომ იცმოს სულ შავს? იცი რა, აი არ ვიცი. წონის კომპლექსი ხომ არ გაქვს და მაგიტო ხო? ხო. აი რაღაცა ამ ბოლო დროს მივხვდი რომ რაღაცა წონის კომპლექსი და კომფორტულად ხარ შავფერში. ხო. გონია რომ უფრო გამხდარს მაჩა. მოდი შავფერსაც უღალატებთ ცოტა ხანი და მინდა რომ საერთოდ სხვანაირი ნატა იყო. წამოყვები ექსპერიმენტზე? კი. Nothing out there could ever stop me. Baby, you make me feel so la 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 lovely. I keep on falling right into your pocket. Matthias Delitz chatot. So sweet. So amazing, Shelley. ძალიან. Yes, please. ფერები ხო არ ამარჩიოთ, ქსოვილი? ხო, აბა, ხო. ფიქრობ რაღაც ჰაეროვანი კაბა შევკეროთ. უფრო შენს ხასიათსაც რომ მოუხდეს. ჩვენს აფუსუხდება ჰაერო. კი, უხდება პი. ითელი ძალიან კარგი იქნება ჩემი აზრით. არა, სხვა ფერებიც, ღია ფერები შეიძლება. კრემის ფერი შეიძლება. თეთრი კრემის ფერი, სპილოზულის ფერი. კაბაში მთავარი დეტალი იქნება მკლავები, რადგან აქცენტი უნდა გავაკეთო. ძველი მკლავები და წელზე აი ესე დავაფიქსიროთ. კორსეტისებური ქამრით. მე მოხშენ ნამხლები ნანახი და ყველა ძალიან მომწონს და ფერწმუნებულია ჩვენს მოახსენთ ეფექტს. ჩვენი მიზანიც ეგ არის ნატა რომ თავარი ეფექტი მოახდინო და იყოს განსხვავებული. უცხო ქვეყნის მადლი რად მინდა მე ჩემს ქალაქს ვერ შეველები მომენატრება ძველი თაცმინდა თბილისი და თბილისელები მალე შენსკენ გადმოფრინდები მე შენსკენ გადმოფრინდები გული ღელავს ნეტარებისგან და ახლა ისე სახში ვუნდები შენი ნახვა ისე მეღირსა Quars katane tsveli naveli Principse araso des chakreba El mare sheni saheli Chemot filiso Filiso Ad mohmets rom filiseli va Sozalitsa dam parisheni Shemot filis kalakon
მართული ტრისტვის ხმალიფი ძამიათება როცა გიხუნე ლამაზი ხარ პატარძალივი უცხო ქვეყნის მათი რად მინდა მე ჩემს ქალაქს ვერ შეველები მომენატრება ძველი მთაც მინდა თბილისი და თბილისელები თბილისო გვარს გატანე ძველი ნაველი ვის ჯიბზე არასოდეს ჩაგრება ვიდან სექსუალურ მოდელობამდე. საზოგადოებამ ამ სკანდალური სტატუსით გაიცნო. გამოირჩეოდა სკანდალებით და ეპატაჟური ფოტოსესიებით. ახლა მშვიდი ცხოვრება არჩია. ცოტა ხნის წინ მეორე შვილის დედა გახდა. დიდი ხანია ეკრანზე არ გვინახავს, ამიტომ გადავწყვიტე პირათემებზე სასაუბროთ ჩემთან დამეპატიჟებინა. თამოვა შალომიძე. გამარჯობა. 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 უამაზესო. შენს ლამაზ სტუდიაში. როგორ ხარ? მე არ შემიძლია შენთან ლაპარაკი ციწაფი. ისე დავიწყო რომ არ შემოგთავაზო ეს უგემრიელისი და ულამაზესი ნუგბარი როგორც შე. მე სუნაგი ვარ, ძალიან მიყვარს კვლეული გიჟდები. აი სანდო რომ პროდუქცია სულ უნდა კონდეს სახში ისეთი კარგი სასუსნაო არა. და ბავშვები რო ყავს? ბავშვები რო ყავს უთომეტეს. ბავშვი ქმარი ყველას უყვარს უსნაობა. გილოცავ მეორე ბავშვს. მადლობა, მადლობა. როგორია მომიყევე? ორი შვილის დედა ხარ ხო? არ ჯერა. არც მე ორი შვილი ვარ. ასეთ ფორმაში. ეხლა ვაცნობიერ ვარ დედა ვარ, ვიცი როგორ უნდა ყურადღება, ზრუნვა და ვცდილობ რომ ძალიან მაქსიმალურად ბევრი დრო გავატარო ბავშვებთან, იმიტომ რომ ეს არის საჭირო. საჩუქრები ყველაფერი კარგია, მაგრამ ბავშვს უნდა დედა მორჩა. როგორ შეიცვალა შენი ცხოვრება? ცხოვრების აზრი მიეც, აიცი აი სახში მიგეჩქარება. კი, სახში, ადრე სახლი იყო მარტო ძილი, ვიძინებდი და მორჩა და ფისო მელოდებოდა ხოლმე. შენი თეთრი ფისო. ჩემი ფისო 8 წლის კატა მყავს, ფისო მყავს. აი ახლა უკვე როცა გადაღება მაქვს, რაღაც სხვა რაღაცებზეც ვმუშაობ, ვცდილობ რომ მალე დავასრულო რომ სახში მივიდე, სოფიას ვეთამაშო, მაქსიმეს ვეთამაშო, ბავშვებთან ვიყო და რაღაცის დანაკლესი რაც ჩემი აქვს, ავანაზღაურო, აი ეს შეიცვალა. ეს შეგრძნება ხო, რაც შენ გაკლდა, იმას უკეთებ ბავშვებს ხო? აკა მეუბნება რომ შენ ხარ რადიკალურად, აი ხო რაღაც აცრდე და არ ვერბალ. ძალიან მინდა რაღაცაზე მიცე შენიშვნა, მაგრამ მე მეპტირი ვარ. და მე ორი დღეში შუნ გაწყალა. კი, მე უფრო ნერვიულობ. ალბათ იმიტომ, რომ მე თვითონ მქონდა ისეთი მკაცრი ცხოვრება. ანუ კაცრად აღვზარდეს, შესაბამისად, მე მგონია რომ სოფიას რამეს რომ ვეუბნე, ვიცი რომ გულს ვტკენ და არ მინდა ხოლმე, მაგრამ საჭიროა უცლებლად რომ ბავშვმა იცოდეს ეს კარგია, ცუდია და ასე შემდეგ. შენ მქონდა დედასთან დიდი პრობლემები. ეხლა შენ როგორ ექცევი ბავშვს? აი როგორ ვცდილობ რომ მასთან საერთოენა გამონა, ხო? რაც მე დამაკლდა და რაც მე არ ვიცი რომ რა არის დედოპა, ანუ დედაჩემი სიყვარული რაც არ ვიცი, ბებიამ გამზარდა, ვცდილობ რომ მაქსიმალური მივცე ჩემს შვილებს. ეს არის ჩემი მიზანი ცხოვრებაში ერთ-ერთი. და როდესაც მე ეს ნაბიჯი გადავდგი რომ სოფია გავაჩინე, ხომ? თქვი რომ მე ვიქნებოდი კარგი დედა. ანუ განათლებას მივცებდი და სიყვარულს ყველაზე ყველაზე მეტად უნდა სიყვარული უნდა, ხო? შესაბამისად ვცდილობ რომ ყველაფერი მათთვის გავაკეთო, ყოველ შემთხვევაში ასე. პირადი ყველაფერი კარგია.
მაგრამ ჩემთვის პირველია შვილი. შვილი. და ყოველთვის ასე იქნება მთელი ცხოვრება და უკვე შვილები. იცი რა მაინტერესებს? ბევრი ჭორი დადიოდა, როდესაც შენ იყავი სოფიაზე ფეხცვიმეთ. ამბობდნენ რომ სოფიას მამამ შენ გიყიდა ბინა, რომ გამოგიგზავნა მანქანა, როდესაც იმშობიარე, რომ უზრუნველყოფდა შენს ცხოვრებას, მაგრამ იმასაც ამბობდნენ რომ სოფიას მამამ საერთოდ უარი თქვა ბავშვზე და არანაირი დახმარება არ გაგიწია და მთელი 9 თვე შენ გაატარე ტირილში. სიმართლე რა არის? რომელია სწორი? ძალიან ბევრი რაღაცები მე თვითონ შევთქზე საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს ინსტაგრამის ცხოვრება, ეს იყო, იმიტომ რომ ყავდა ნათესავები, იცის ყველამ რომ საქართველოში როგორია, რომ თუ ბავშვს მამა არ ყავს, ნუ ის უკვე სხვანაირი გოგონა ხარ, სხვა სახელი ქვია სხვანაირი. ამიტომ გავაკეთე სოფიასთვის და ჩემი სახელისთვის ისე რომ ნუ ზრუნავს ძალიან კარგი მამა, რა არაფერს არ აკლებს, მაგრამ მე მივიღე დამოუკიდებლად გადაწყვეტილება რომ გამეჩინა სოფია, მას არ უნდა და ამიტომ უნდა მომეშორებინა. მთელი 9 თვე მარტო ვიყავი, მართლა. ძალიან რთული არისო ორსულობის დროს ამდენი რაღაცის გადატანა. კი, ძალიან რთულია, მაგრამ როდესაც რაღაცას გადავწყვეტ, პასუხისგებელი ვარ თამის და მე პასუხისგებელი ვარ სოფიაზე. როდესაც დრო მოვა, ხო, მე არ მინდა რაღაც მითებში ვაცხოვრო ჩემი შვილი სიმართლეს ვეტყვი. სოფი არის 3 წლის. ჯერ ვერცაც ნობიერებს ხდები რომ ვინ რა არის. არც აკაკონია, ნუ აკა იცის რომ კაკოს ეცახი ჩვენ ოჯახში, აკას კაკოს ეცახი და კაკო ძალიან უყვარს და კარგი ურთიერთობა აქვს, ფანტასტიკური. მაგრამ мама როცა დრო მოვა, ვეტყვი ვინც არის, როგორც იყო, რანაირად იყო. არ აღიარა мамам შვილად. არა, არ აღიარა. და არ უცდია ნახო. არ უცდია, იცი რა, როგორი რაღაც იყო. აა, ბევრჯერ მინდოდა რომ მივსულიყავი, აი რაღაც და ყველაფერი მეთქვა პირში, მაგრამ მე რა იყო, რომ ძალიან გავლენიანი ადამიანია და როგორც მე გავიგე შეუშეეცო გავექრო მეც და რა ვიცი, ორსული. შვიც. აი, ხო, იმის კო, არა, მუქარები არ იყო, მაგრამ იმის კომფორტისთვის სავარაუდოდ რომ ხელი არ შემეშალა, ხო, თამობა შალომიძემ. შეეძლო, რომ ძალიან ჩაულებროთ, უბრალოდ მანქანა დამჯახებოდა. ანუ იყო. ბავშვმა რა დააშავა. ხო, ამიტომაც მარტო როდესაც ხარ ქალი, რაც არა ძლიერი ვიყოთ, გავლენიან ადამიანებთან, ასე რომ ვთქვათ, მაინც გვირჩევია რომ წყნარად ვიყოთ. ამიტომაც ხდება ის, რომ არასასურველი ურთიერთობა გვაქვს ხანდახან, მაგრამ როდესაც საქმე ბავშვს ეხება, აი ამ დროს კაცობის ამბავია, მოდი ვთქვათ, კაცობის ამბავია. მე არ მინდა ეს თემა განვიხილო, ძალიან პირადია ჩემთვის, ავცემ ჩემ ახლანდელ ოჯახს პატივს. უბრალოდ ვიტყვი, რომ სოფია ძალიან კარგად არის. არც ერთი წამი არ მნანობ. ჩემთვის ძალიან რთული იყო ეს გადაწყვეტილება, როცა მარტო ვიყავი. სამშობიაროს ფული არ მქონდა, როდესაც მიმიყვანენ სამშობიაროში. მეგობრებმა, ახლობლებმა ხარში ამომიტნენ და დღესდღეობით მადლობა ღმერთს, კარგად ვარ. და არც ერთმა ქალმა აბორტს არ უნდა მიმართოს და კიდევ ბავშვი რომ იყავთ ბავშვთა სახლში. როდესაც იმის პასუხისგებლობას იღებენ, რომ აჩენენ. მე ბაიბოცონ და ის სიყვარული აჩუქონ ბავშვებს, რაც ბავშვი ჭირდება. ცოლი ყავს იმ მამაკაცს. ოჯახი ყავს. არ მინდა ამას, იმიტომ რომ მე აკა ძალიან მიყვარს. კარგი. აკას ძალიან დიდ პატივს და ნუ ეს ძალიან დიდი დროც დაუთმე მაგ ადამიანს. სამგეორ ამამბის მერე შენ ძალიან გაგიმართლა და შეხვდი არაჩვეულებრივ ადამიანს, ვისთანაც ახლა ცხოვრობ. არავინ არ ყარებია ასე. რო აი რაღაც იმაზე ფოტოებზე, რაღაც რაღაცებზე შემეცვალა, იმიტომ რომ ყოველთვის ისეთი ვარ. ითვალისწინებ იმის რჩევებს. ითვალისწინებ და იცი როგორი რაღაც არის, რომ უკვე აღარ მჭირდება მისი ხმა რა მოსწონს და რა არ მოსწონს. უკვე ვიცი. უკვე ხინკლიან ფოტოებს აღარ. ხო, ხინკლია ხო, ნუ თეორიულად ხინკლიან ფოტოებს არ ვიღებ. იმიტომ კი არა, რომ ის მე მეტყვის, რომ აი შენ ასე არა, იმიტომ რომ ერთმანეთზე ზრუნავთ. ის ზრუნავს ჩემზე. მოდის მისგან ის რომ როგორ უყარვა, როგორ ზრუნავს ჩემზე, სოფიაზე ხდები და ეს ხინკლის ფოტო არ მიიღებს იმ კომფორტს. ის საოცარი ტანსაცმელი, რომელიც შენ გაქვს. ის საოცარი საოცარი ტანსაცმელი სახლში მაქვს და ნუ სახლში ხოლმე ხანდახან კარტოფილს როდესაც წოვი, და კარტოფილს ამ კარტოფილს. რა საინტერესო დასანახავი იქნები. ეს აკასთვის არის, ხო? ეს პანდემიამ გაგვაგიჟა ცოტა სახლში და რაღაც გვესეთი ლამაზად ვართ, მაკიაჟით და ვაკეთებთ რაღაც არ მიხერხება დიდად სამზარეულში ფუსფუსი, მაგრამ რაც შემიძლია ფუსფუსზე ასე. ისწავლი, არა უშავს. აკას მოსწონს შენი ეს სექსუალური იმიჯი? საქართველოა. მყავს ქართველი ვაშკაცი ქმარი. მყავს ბიჭი. როდესაც ბიჭი ყავს, მაინც გაიზრდება სკოლაში, შევა, გაი და ნუ სხვანაირად დაიწყებენ დედაზე ხვდები. ისე კი არა, ჩვენ როგორც ვიძახით და საუბრობ რომ ეს მე მოდელი ვარ, ფოტო მოდელი. არა, სხვანაირად და მე ამ დისკომფორტს ჩემს შულს არ შეუქმნი. ხომ არ ნანობ უკვე გადაღებულ ფოტოებს? არა, მე ჩემი ფოტოები მიყვარს და ზოგადად
ჩემი ფოტოსესიების შიშველი ძალიან მიყვარს. იტო მე მიყვარს ჩემი თავი ძალიან. მიყვარს რომ ბიკინით ვუყურებ, თეთრეულით ვუყურებ და სახლში ძალიან ბევრ ფოტოებს ვიღებ სხვადასხვაშორის ჩემთვის. ტყვეები შენი თავი. კი, კი. არა ჩეულებრივ ფორმაში ხარ. მადლობა. არ შემიძლია არ აღნიშნო. მითხარ მეუღლე რომ გიშვებს ასე გარეთ. არ ეჭვიანო? მეც ვეჭვიანო, ფიცი რას გეტყვი? მე რა თამორო ვარ? აკა ისეთი სიმპათიური, მოვლილი, კარგი. მეც ძალიან ვეჭვიანო, ფაქტორო. მესიჯი რომ მოსდის უყურებ ხოლმე? მაინც ყველა უყურებ, ცოტათი თვალი ასე გვაქვს ხოლმე. კი, ცოტათი. ცოტათი, კი, ყველა. კი, აუ არც იცი უნდა ვთქვა თუ არა, მაგრამ ერთხელ ისე ვიჩხუბეთ, რომ დანაგვეჭირა ხელში და ხელი გაუჭერი, შემთხვევით ექვსი ნაკერი დაადეს. მერტო, შენ ძალიან საშიში გოგოყოფილი. კი, და მას ანუ კი ვიჩხუბია, მაგრამ ბუტია არ ვარ, იცი? მე ძალიან ფეთქებადი, ანუ აკა როგორ არის, იცი? დინჯია. ძალიან წყნარად ვიდეთ გაგანადგურებს. მე ემოციური ვარ, დავლეწა, ვიყვირებ, ვიწივლებ, მაგრამ ნახევარ საათში ვარ საყვარელი. აი ესეთი ბუნჩულა. და შემდეგ გახარ და იმ ექვს ნაკერს შენ თვითონ უვლი ხო? ისე რა თქვა, არა. ორივე არ ვარ ბუტიები და მაქსიმუმ ჩვენი ჩხუბი იყოს 2 საათიანი. აი მე მგონი ეს არის. გამარჯობა. მოგესალმებით. სოფია გამოვარდა პირველი. ეგრე იყოს ჩემი ფეხი. შემოდი. აგინდა სოსკა? მოდი მოგძანდით კეთილიყოს თქვენი ფეხები ჩვენს ოჯახში. ცოტა საგიჟეთ იმ სახლში, მაგრამ არა მომწონს ძალიან. დავალაგებულ ვარ ჯერჯერობით ბოლომდე და რაც დავალაგე და გავალამაზე და იმას გაჩვენებ თავში. ესე მოაწყე ეს ახლა? მე მიყვარს ზოგადად თეთრი ფერები, გიჟდები. ხო და ცდილობ ჯერ ბოლომდე დასრულებული არ არის ყოველ შემთხვევაში. ეს არის სოფიას ოთახი. აი ეს აკაც მიყრილი, იმიტომ აღარ ეტევა მდენ სათამაშოებია. თვითონ რომელი სათამაშოა, ღმერთო ჩემო. თავის სამზარეულო აქვს. იმას უყვარდა სამზარეულო, ღმერთო ჩემო. აი ვიცი, სად ნახეს ამ ბავშვებს სამზარეულო? რატო უყვარდა ფაჭალების კეთება? და ის გავსა. ეს არის მაქსიმეს ოთახი. და მოდი თუ მოდი გადახვიცინავს. აქ მე ფეხსაც მოვლებდი რაღაცა მიყრია იქით და გაჩვენოთ გადახვათ. ვარი მე ხლავე გაჩვენო გინდა? კარგი, წამოდი. წამოდი შეცად. წამოდი. ეს ფეხსაცმელები, რაც აქ მიყრია და რაც გავყარია იმას იმას არ გაჩვენებ. კარგი. ძალიან დიდი სახლია. ერთი დიდი ოთახი. ოთახი საერთოდ ასეთი ოთახი მინდა ჩემთვის პირადად, იმიტომ არ ვიცი სად რა შემდე და არ გეკუფა. კი. წამოდი, არ გავაგვიც. და გაგაცნობთ ჩემს ეკატერინეს, ეს არის აკადემია. მოგესალმებით. თქვენზე ძალიან ბევრი გვიამბო თამომ და ძალიან დადებითად არის თქვენდამი განწყობილი. გითხარით როგორია ჯერ დედამთილობა, მერე ბებიობა, აი რა შეგზნება? აი საოცარი განცდა ბებიობა ეს. დედობა მეგონა რაღაც ფანტასტიკური გზნობა, მაგრამ აი ბებიობა არის, აი თვაგალაქტიკა საერთოდ. თამა ოქროს გოგო მყავს, ძალიან კარგი. ვიცი რომ ძალიან კარგი დედა. დედა არაჩვეულებრივი, როგორც ადამიანი არაჩვეულებრივი. რა ვიცი, აი ყველაფერი კარგი. ეხმარებით შვილის გაზრდაში? კი, როგორ არა. რამდენად შესაძლებელია, მოდიო ახმარები. ჩვენ ცალ-ცალკე ვცხოვრობთ, მაგრამ ნუ მაინც რაღაცებს ვახერხებ. აკაც ჩართულია ბოში საცდაში მეც ეკატერინეს ძიძებით და ყველა ერთობლივად ვცდილობთ რომ ჩვენი ბავშვები გაიზარდონ თბილად და მოდი აღიარე რომ ძალიან გაგიმართლა. თვითონ თამოც ძალიან უშუალო ადამიანია, აი ისე შემოვიდა კონტაქტში და იმდანაც გულწრფელი ადამიანია და იმდანაც დადებითი და პოზიტიური რომ აი თვითონაც ამანაც განაპირობა ის რომ ჩვენ ასეთი ურთიერთობა გვაქვს. თავიდანვე ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მე და აკას ურთიერთობაში, იმიტომ რომ ყოველთვის შემხარეზია მინდა ყველა კამარზე პირველად გამიგე ასეთი რა. კი და ძალიან ისეთი სიმყარეში გვეხმარება ბევრად. მოდი მითხარით თამოს ჩაცმულობას რაც შეეხება, ყველამ ვიცით რომ თამო ერთ ფოტოს გადაიღებს რაღაც საოცარი კაბით და მეორე ყველა ამ ფოტოს განიხილავს. თქვენ არ შეგაქვთ კორექტივები თამოს ჩაცმულობაში? იღებდა, უკვე აღარ. უკვე აღარ. სწორ შენიშნა. კი. ეს გამომა
მაგალითა ძალიან მოკლე არა და მათ მომშიცი მე პრობლემა არ მაქვს ამ ამაზე არც ეს დიდი მაქვს უბრალოდ უნდა გადავაკეთო წელი ეს დიდია რაღაცა აღნაგობა მაქვს აი გვერდები მაქვს ისეთი წელი მაქვს წვრილი და ყოველ მე გარი მოდაში ეგ არის მოდაში რაღაცა ჩამომაქვს ყოველთვის მე გადაკეთე ეს რა არის ეს რა არის კაბა ა კაბა კი აი ნახე ყურაია ესეთი ესეთი ა უნდა იტრიალო ხო იტრიალო ეს ის გვერდებს რომ მოგვიწევია ის არე. ფურსების განაშე რომ დადიხარ და ღმერთო. მე ამ ფურსებს გიშტერა. ი რაღაც ისეთ ერთისფერია. ხო, ერთისფერია, მე შეიძლება ხელი მოაწარო. დანდარადან. შავშარვალზე. ჯინსი შეიძლება თუ ლაი იქნება, კი, კი. ეს ეს რამე? ეს კაბა იყო იდეაში ფურსი მოყვებოდა. ეს იყო კაბა. მოდი შეენადამე. მაგრამ არ ჩამეტია, ძალიან პატარა მომივიდა. ვიღაცას ჰქონდა დადებული უცხოელ ბლოგერს თუ არ ვცდები, თავის ცოლის სურათები ჰქონდა რა. ჭიქაზე, ჩანთაზე, საწოლში და მე რაღაც ესეთი გავაკეთოთ, ხო? მე თვითონ კაბას შევიქმნე. და რაღაც ესეთი, ანუ ეს არის აკას ფოტოები. აკას ფოტოები, კი. აკას ფოტოები დაწყობილი კაბას. შენს მამაკაც რაღაც თეთრეული გავუკეთო. ახლა მე ვერ გავაკეთე თავისი გამოსახულები. კი, ბიკინები რაღაც ესეთი იქნება, სკანდალური იქნება, ილაპარაკებს 1-6 თვე ჩაკლოვენ, გაგლანდრობავენ და ასე შემდეგ. ეგ შუბა მინდა და გული ყოფილიყო და რა შეუკეთე და ჩაომივიდა ხო გაგიგი. გულკი გავს, იცი აი რო ჩაგავს, გავს გული ხო? კი. ოღონდ ხრები უნდა კონდე ცოტა ხრები არ მაქვს. რაღაც ასე. არა, კარგი გული ვარ. კი. თაკო მელიქიშვილი გესტუმრა ახალი კლიპის პრეზენტაციით. მოგესალმები თაკო. მეც მოგესალმები. ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. მომიყევი შეხება. და ორი სიახლეებით მოვედი ხო? ოჰო, ვიცი, კლიპი, ჩემი სიმღერა, სიმღერა მეგონა. ვიცი რომ შულს მიუძღვენი, ხო? აი, კი, ეს სიმღერა დაიწერა 4 წლის წინ. ამ სიმღერის ავტორი არის უნიჭიერესი ცირაბზიშვილი. ნუ ძირითადად ჩემს რეპერტუარში არის 4 სიმღერა, რომელიც პირადად ჩემთვის დაიწერა და ეს არის ალბათ დავისახვები შემსრულებლისთვის ძალიან დიდი ფუფუნება, ძალიან დიდი ბედნიერება მიხვდი, როცა არსებობს ისეთი სიმღერები, რომელსაც მარტო შენასრულებ და რომელიც შენთვის არის და ეს სიმღერა 4 წლის წინ დაპრემიერდა არდაიდარდოში, ნუ ჟღერს ჩვენს რადიოში, ძალიან პოპულარული იყო, თუმცა მას შემდეგ, რაც აი ესე საჯაროდ ავლაპარაკდი იმ რაღაც გარკვეულ პრობლემებზე, რაც ჩემს ცხოვრებაში არსებობს და ალბათ მსმენელმა დაუკავშირა ეს ყველაფერი ერთმანეთს და აი შემოდგომაზე მას შემდეგ რაც ეს სიმღერა უკვე სატელევიზიო პრემიერა შედგა უფრო მეტად მიაქციეს ყურადღება თითქოს აი მეორე სიცოცხლე მისცა ამ ყველაფერმა კი ბატონო კი და ზურა ციციშვილმა ასევე უნიჭიერეს მა რეჟისორმა ჩვენ გვაქვს უკვე ერთობლივი რიგით პირველი კლიპი სიმღერაზე ნუ მეტყვი რომელიც ჩვენ სიმღერაში შეს გადაცემაში სიმღერა მე ნუ მეტყვი აი ეს არის რიგით მეორე ჩვენი ერთობლივი ასე ვთქვათ თანამშრომლობა და გარდა იმისა, რომ მე ცირა და ზურა ერთი ოჯახის წევრები ვართ. სანამ კლიპს ვნახავთ, ბავში როგორ არის? ორი სიტყვით მითხარ. ბავში კარგად არის, ну, ვცდილობ შეძლების დაგვარათ, რომ გავიაროთ რეაბილიტაცია, ის რაღაც გარკვეული თერაპიები, რაც საჭირო არის. და ჯერა წამს რომ ყველაფერი კარგად იქნება. აუცილებლად. მე მინდა წარმატება გისურვო და ვნახოთ კლიპი. მეკონა ვერ ძლებდი მეკონა შევძლებდი არ მოხდებოდი მეკონა მეკონა ასრულდი დამაში დასრულდი და ფიქრში გამომეკონა ჯერა სიყვარული მომეკონა მომეთხინო რომ უბრალოდ
ცნობდი მეგონა მეგონა კიბოვე გულში და კიდოვე აქ დამჩებოდი მეგონა მეგონა თუ მეგონა ნათქვამი სიტყვები იქნება არც გაგეგონა მიყვარდი ამჯერა სიყვარული მო მეგონა ნუ მეტყვი ნუ ნუ უბრალოდ მეგონა ნათქვამი სიტყვები სიყვარული მო მეგონა ნათქვამი სიტყვები იქნება არც გაგეგონა მიყვარდი ამჯერა სიყვარული მო მეგონა შენ მეტყვი რომ მე უბრალოდ ნუ მეტყვი ნუ ახალ მოცულობა მოემატება და დახეულზე გლამაზი იქნება. Ну нервულობ. აკა ის ბოლოები გინ თქონია, გინდა არა რა, ნახე რა კარგია. მე მგონია ესეთი ურჩირესპონდენტი არ ყოლია, ხო? არასოდეს. მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ წინასწარმეტყველური ნიჭი. აი სტუდიიდან გავა თუ არა? ის დროც მოვიდა. სანამ ნატა გულიაშვილი შემოგვიერთდება, მანამდე მის მეგობრებს დაველაპარაკები. მომიყევით ნატა სტილზე. ნატა საერთოდ ძალიან ისეთი ბავშვური და საყვარელი სტილი ჩემი აზრით, ადამიანს რომელსაც ლამაზი ნაკვთები აქვს, ალბათ ყველაფერი უხდება, იცით? მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ წინასწარმეტყველური ნიჭი. ნატას მომავალს ხომ არ ხედავთ? მეც აი ესე ვიცი რომ აქვს. კი. და ნატას მომავალს ხედავ, გათხოვდება მალე. მალე? ძალიან მალე. აი სტუდიიდან გავა თუ არა? ხო. მე ძალიან ძალიან ღრმად მჭირა, რომ ნატას ცხოვრებაში ამ ახალი ვარცხნილობით ახალი ბედის წერა იზიდება. ძალიან მჭირა ამისი და მინდა რომ მასაც მჭეროდეს. კარგად თავად რა გოგოები მესტუმნენ. ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე მოვედით. აბა გისმენთ. მინდა რომ ცოტა რბილით მისფერი იყოს, რომ სახე უფრო ლამაზად იკვეთებოდეს. შავი მაინც უხეშია. მიუხედავად იმისა, რომ მე შავ თმას ვატარებ, ფიქრობ რომ შავი უხეშია. საერთოდ მე და შორინას ხო ძალიან დიდი ხანია გვამსგავსებენ ერთმანეთს და თან ხო იცი მე უფრო ადრე ვიყავი პოპულარული 2005-დან და ის ხო მერე გახდა 2009-დან. ხო და ალბათ ეხლა არ უნდა რომ ერთმანეთს გავდეთ, გაიგე და აშკარად მაგიტო მაცვევინებს ფერს. აშკარეთი გამბავია. ხო და თვითონ შეიძლება მე რა შუაში ვარ ვერ გავიგე. ნატა, აი აქამდე რო იყოს. ოდნა მომი. აი ამას გაჭრით ამ ბოლოებს. მე ის ცოტა. ნატა, რაც თავი მახსოვს, სულ ამბობს რომ გავს ანჯელინა ჯოლის, გავს შორენა ბეგაშვილს და ვიღაც ვიღაცებს. მინდა რომ თავის თავს გავდეს. ისეთი გამოვიდეს ჩვენთან ფინალში, რომ მინდა რომ თავის თავს გავდეს და მეც არავის. ვინაიდან თმა არის ძალიან დაზიანებული და ძალიან სარისკოა მისი გაღიარება. ამიტომ ჯობია გავაკეთოთ, გავახალისოთ თმა, შევღებოთ ჯანგო ფივერის საღებავი, რომელიც ეთერზე დამზადებული და არის ნაკლებ ამიაკიანი. ვაკეთებთ ფოტოპლექსს, აღვდგენ პროცედურას.
ორთქლის მეშვეობით შეგყავს ვიტამინები თმაში, რომ უკეთესი ეფექტი იყოს. თმა იქნება მძინვარე, ელასტიური და ჯანსაღი ვიზუალი იქნება თმას. არტურ, ძალიან მოკლე მოგივიდა აშკარა. საერთოდ არ შემიჭია ჯერ. ოდენავ კიდე ავჩეხავ, მოცულობა მოემატება და დახვეულზე გლამაზი იქნება. ნუ ნერვიულობა. აკა ის ბოლოები გინ თქონია, გინდა არა რა, ნახე რა კარგია. მე მგონია ესეთი ურჩირესპონდენტი არ ყოლია, ხო? არასოდეს. კაბაზე გვეწინა აღდეგება, თმაზე გვეწინა აღდეგება, თმის ფერზე, მაკიაჟზე არაფერი არ მოსწონს. როგორია შეყვარებული ნატა? მე მე, აი გიჟმაში. გიჟმაში გაზაფხული. ეხა დარწმუნებულია რაღაცა გაზაფხული, ზაფხული, რაღაც ისეთი ძალიან ცხელი შემოფარფატდება, რაღაცა ისეთი წარმო. ნატას პერიოდი იწყება, ხო? კი, ნატას პერიოდი იწყება. და ნატა გულიაშვილი. მეორე შემთხვევა ეს იყო სალონში. შენ დაიწყე ტირილი. რატომ? ვერ ეგუებ. წარმოიდგინე, შორენა, ამტანი ზუსტად 15 წლის წინ იყო და ამტანში ამაზე გრძელი თმა მქონდა. ანუ აი ყოველთვის ვატარებ გრძელ თმას, ხო იცი? იმდენად რთული იყო ეს ჩემთვის გადასაწყვეტად, რომ აი რაღაცა მართლა გამიჭერდა ამის გადაწყვეტა. მოიჭრა, რომ მალე გაიზარდა. არა, ცოტოს რა თქმა უნდა ვიჭრე, მაგრამ ხო აი აქამდე მქონდა თმა. როდესაც საქმე მივიდა თვალების შეღებაზე, შენ კიდე ვიტირე. მე მგონი შენში არის ჩართული ეს პატარა ბავში, რომელიც ყველასთან ამართლებს, ასე ვთქვა. არა, არა, ამას ხო სპეციალურად რო არ ვაკეთებ, შენ მე მგონი იცი. არა, არა, ამიტომ შეიძლება გახსოვს, რომ პატარა ფანქრის გამო 50 აჯიმანია და 50 პრესი გავაკეთე, რომ შემოეტანეთ პატარა ფანქარი. უბრალოდ ძალიან დიდი ხანია, ალბათ 17-18 წლიდან, აი ფანქრის გარეშე არ შემიძლია. შეიძლება რომ თვალის ფანქრის გარეშე შენი თვალი არ არის იმდენად ლამაზე? იცი რა, არა, საერთოდ ძალიან ხშირად მეუბნებიან, რომ ძალიან ლამაზი ფორმის თვალი მაქვს, რომ უშისებური თვალი მაქვს და ასე შემდეგ, მაგრამ აი მე თვითონ მომწონს ფანქრით, ანუ ლაინერით და რო შევეგუე, ხო ვეღარ მოშურებ. ჩვენ ნახე გვინდოდა რომ მაყურებლისთვის დაგვენახებინა სხვანაირი ნატა. ხო და უფრო ნაზი სახით. მიუხედავად იმისა, რომ შენი მაკიაჟის 50% ჩვენ მოვაშორეთ, შენ მაინც შენი გაიტანე და მაინც შენი შავი ფანქარი დაიტოვე. შენ არა, შენმა ვიზაჟისტო მართლა ისე წამისა, საერთოდ არ მიგქვი არაფერი, აი მართლა. საფოცი რა, მითხარით როგორ მოგწონთ ნატა? ნატა მომწონს ძალიან, ძალიან მოგიხდა ნატა ახალი იმიჯი. რაღაცა ახალი ნატა დავინახე და ესე მგონია, რომ თმის შეჭრაც რაღაცა რიტუალია თავისებურად, როგორც ეზოთერიკოსი ამას დავაფიქსირებ. და ახალი ცხოვრების აუცილებლი დასაწყისი. აი ამაში შორენას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, რისთვისაც მე მადლობა. ძალიან ბევრი ვიჩხუბეთ მე და ნატა. თუნდაც ეს კაბა ჩაეცო, თუნდაც ეს სიგრძეც ჩაეცო, იმიტომ რომ ნატას უნდა და მოკლე კაბა და ჩვენი დიზაინერი ძალიან აწ
აწვალა, იმიტომ არა ძალიან აწვალე. თითები მოიხდებოდა, ასე იგი ჩვენმა უსაყვარლესმა დიზაინერებმა თათიამ და ნათიამ მეორე კაბოთ შემიკერეს საჩუქრად წითელი. მადლობა მაგამისთვის. რა თქმა უნდა. მადლობა Total Charms, მადლობა Junk Fever's და მადლობა ჩვენ გუნდს, ვინც შენზე ასე ისდრო. რისი საშუალებაც მოგცა ნატამ, შევეცადეთ მისი ოცნება რეალობად გვექცია. თქვენ რაზე ოცნებობთ, როცა სერგეში იყურებით?